სტიქია, რომელიც 13 ნისფილის შტატი და გადაფარა პროფესიები, შეხედულებები, ხასიათი, უთანხმოება თაობებს შორის. მნიშვნელობა აღარ აქვს როგორც თვითი საქმე. აღარ არსებობს შენი, ჩემი და მათი თაობა. დღეიდან ერთი ცხოვრება, ერთი ინტერესი გვაქვს. მე ზუსტად იმდენი შემიძლია, რამდენიც შენ. ჩვენი ძალა უფრო დიდია, ვიდრე გქონია. ჩვენ მერეს თაობა ვართ. გიორგი ჯანელი, ზურაბ მახარაძე შავფაროსნების წევრი, დავით მამა. ია ბერძენიშვილი, 53 წელი საჯარო სკოლა. რანა სამხარაძე, ნინო ჭელიშვილი, აბიტურიენტი. მე ვარ ეროს ბალავაძე, აგრარული უნივერსიტეტის მესამე კურსის სტუდენტი. ნუ ჯანუკა ვარ კურციკიძე, მუშაობ თბილისში 2015 საორგანიზაციო კომიტეტში. შემართებული და ანთებული, არავისგან დარიგებული და უაღრესად შეგრძნობული. დაკუნთული და კაფანდარა, შარვლიანი თუ შორტებიანი, ბოტებიანი და ბოტასებიანი. აკურატულად მომუშავე თუ ტალახში ამოგანგული. თაობა, რომელიც იმეც გვისახავს, რომ ჩვენს ქვეყანას დიდი მომავალი აქვს. 4 თვის წინ, სწორედ ამ დღეს, გამოვიდნენ ახალგაზრდები, რომლებსაც უპრეცედენტოდ სამოქალაქო სოლიდარობა აჩვენეს. მათ დაამტკიცეს, რომ ისინი ღირსეული ქვეყნის ღირსეული შვილები არიან და მომავალ საქართველოს ღირსეულად ჩაიბარებენ. სტიქია, წარსული მხოლოდ ამ სახით წაშალა, მაგრამ ეს ახალგაზრდები ისტორიას დარჩებიან. მარიამი და საბა სწორედ იმ ახალგაზრდებს შორის იყვნენ, რომლებიც მონაწილეობას იღებდნენ სტიქიის დაზარალებული ტერიტორიების აღდგენაში. აქ ისეთი ტალახი იყო, რომ მეც კი გაივლიდი მაგალითად და რა ვიცი, ისეთი მდგომარეობა იყო, რომ ახალგაზრდები ძლივს მოძრაობდნენ. ახლა ძალიან მიჭირს იმ კადრების გახსენება, მაგრამ მინდა რომ ეს ყველამ გაიგოს, რომ ახალგაზრდა თაობა ნამდვილად არ არის ისეთი, როგორიც დღესდღეობით წარმოუდგენია. სწორედ ახლა მახსენდება ია ჭავჭავაძის სიტყვები და მოვიტან ციტირებას: აწმყო თუ არ აკწყალოს მომავალი ჩვენია, რადგან სწორედ მომავალია ჩვენს ხელთ და ჩვენ უნდა ავაშენოთ საქართველო და ჩვენ უნდა დავდგეთ ერთგუნდად. სწორედ მაშინ გამოჩნდა ეს ყველაფერი, როცა ბავში ბავშს არ გავდა, გოგო გოგოს არ გავდა და ყველა ერთიანი ვიყავით. არავის არ გვეთაკილებოდა, ის არ მეთაკილებოდა, რომ მე გოგო ვიყავი და მე ეს არ უნდა გამეკეთებინა, რადგან ფიქრობდი, რომ მე იქ უნდა უყოფილიყავი და მე ამაყება, რომ ქართველი ვარ. ივნისის სტიქი არ იყო მხოლოდ ამ თვითის მაცხოვრებლების ტრაგედია და თითოეული თბილისელის გულამდე მიაღწია. სწორედ ეს იყო მთავარი მოტივი, რის გამოც გამოვიდნენ ახალგაზრდები, არა მხოლოდ ახალგაზრდები და ამის გამო მოვედი მეც მათ დასახმარებლად. მომოვედით თავი და ძალიან ცუდი სიტუაცია დაგვდა. ისეთი მდგომარეობა იყო, რომ ვერც ვფიქრებდით, რომ ახლა ესმე ადამიანს უცხოვრია, მაგრამ მე საერთო ძალით მოახერხეთ, რომ იმ სახლებში, რომლებშიც ადამიანები გარდაიცვალნენ, აღარ ცხოვრობენ, რაღაც ცოტა წესრიგი მაინც დაგვემყარებინა, თუმცა დღესაც რამოდენიმე სახლი ასეთ მდგომარეობაშია.